გაფრინდაშვილები დიდი გვარია 4365 სულია დაფიქსირებული დღეს ისინი ზემო იმერეთის მკვიდრები არიან 1840 წლის დოკუმენტის მიხედვით ცხოვრობდნენ არგვეთაში დარკვეთში თაბაგრებში სარეკში ჯალაურთაში წირქვალში აღარ ჩამოთვლი ბერსოფლებში ცხოვრობდნენ იმიტომ დრო აღარ გრჩება პირველად ეს გვარი მოხსენებული 1659 წლების საბუთში გიორგი ხუცესი გაფრინდაშვილი გიორგი მეფე ზღვიმის მაცხოვრისათვის შეუწირავს 1840 წელს აქ ისინი საბატონო გლეხები იყვნენ და სასულიერო რონი.